Kamar Giovanni, e Jacopo era autoritzignista socializmista comunizmi შემდგომ მიიარები პოსტსოციალისტური ტრამპა. რატომ შეიძლება იყოს საბჭოეთი პრობლემატური მაშინ, როდესაც იგი ერთი შეხედვით დავმარხეთ? Თუ ადამიანს აღნიშნულზე პასუხი არ აქვს, იგი ან თავისუფალია, ან იმ პოსტსაბჭოური პრობლემების სხვერპლია, რომელიც პოსტსოციალისტური ტრამპით აისახება ჩვენ საზოგადოებაზე. ტრამპით, რომელიც საბჭოური სამყაროს აწმყოში არსებობის შედეგია, რასაც ჩვენ ქართველები ვერ და ხშირად რომ იტყვიან, ზოგიერთის თამადობით არ ვეწინააღმდეგებით, რის გამოც ხდებით იმის მსხვერპლნი, რასაც ვინკით დღეს.